ეს ქათამი ხან აქეთ გადაკისრ მხარბარკალთ ნისკარტ კულტუმდება და ხან იქით გადაკისრ მხარბარკალთ ნისკარტ კულტუმდება. ხან აქეთ გადმოგისრ მხარბარკალთ ნისკარტ კულტუმდება და ხან იქეთ გადაკისრ მხარბარკალთ ნისკარტ კულტუმდება. აბა გაიმეორეთ. რა კარგად თქვი? კისრ მხარბარკალთ ნისკარტ კულტუმდება. მიდი. კისრ მხარბარკალთ ნისკარტ კულტუმდება. ხოჩა, რეზო ლევან. კისრ გაიმეორა ჩემს და. და გაიმარჯვა. რეზო შეხვდება ქათამი და შენ რო არ შეგხვდეს? მე შემხვდება ქათმის კუჭი. რატო შენ გონია რომ შენზე ნაკლებად უყვართ კუჭი ქათმის? აუ მე ძალიან მიყვარს. მე ძალიან მიყვარს. მითხარით ახლა რომელი ნაჭერია ყველაზე უფრო მეტი სარგებლიანი? მოდით ზოგადად იქა შევთანხმდეთ რომ ქათმის ხორცი ცილის წყაროს წარმოადგენს და ის შეიცავს ადამიანის ორგანიზმისთვის აუცილებელ 9 ამინომჟავას. ქათმის ხორცს ადამიანის ორგანიზმი იყენებს როგორც ენერგიის წყაროს, კუნთების საშენ მასალას, სახსრებისა და ძვლების სიმტკიცისათვის. კარგით. რომელი ნაჭერია თქვენი საყვარელი ნაჭერი? აი ჭრი ქათამს ახლა რომელი დაგიდოთ? მე ძალიან მიყვარს კუჭი და ფთა. აუ ხედავ რეზო შენ? მე მიყვარს ცოტა ბარკალი მომეცი რა ხდება? ბარკალს შენ გიტოვებ, აი ბარკალს რო მოყვება გადანახსი. და ნუ თეთრი ხორცი. შენ ბარკალი არ გე კონკურენტები მეც მიყვარს კუჭი და ფთები. კაი ღომი და კაი საწებელი და დავამთავროთ. ახალი კრემლის წვენი. კაი გადავირიეთ. ეხა მითხარით შემდეგი რამ. ეხა ნახე, ვის რა ნაჭერი უყურებს? ბარკლები დაგვრჩა აუთვისებელი ხალხი ხო რა და ბარკლები პირველი იხარჯება ხოლმე, პირველი სურველი ბარკალს ყავს. რომელ ნაჭერსია უფრო მეტი ცილა? თიკა ზოგადად 100 გრამ ხორცში 24-დან 32 გრამამდე ცილა. ანუ ფთაშიც არის ცილა? ახლა იმდენივე? თავრე ხორცი იყო, ძვალში არა. ცილის რაოდენობა სწორედ ქათმის ნაჭერზეა დამოკიდებული. 100 გრამ კერდის ფილეში 32 გრამი ცილა. 100 გრამ ბარკალში 27 გრამი ცილა. 100 გრამ ფთაში კი 25 გრამი ცილა. ჩვენ ყველაზე მეტი ნაკლები ცილა გქონია ლევან სამწუხაროდ. ყველაზე მეტი ცილა უყვართ მათ, ვისაც ფიზიკური აქტიურობა გაზლიერებული უნდა, წონაში კლება, მაგალითად გამოშრობა და ასევე უნდა ფორმების შეცვლა ხო სხეულის. ყველაზე პოპულარული მათთვის არის და სხვათა შორის იცის ალბათ ჩვენ მაყურებელმაც რომ გასუფთავებული ასე ვთქვათ უძულო ფილეებიც იყიდება, რომელიც ძალიან მარტივი მოსამზადებელი. ალბათ ყველაზე მარტივი ზუსტად ქათმის ფილეა მოსამზადებლად. გეთახმებით იქ. რაც შეეხება ბარკალს და მის გადანაჭერს, რომელიც მე მიყვარს, 100 გრამ ხორცზე დაახლოებით 27 გრამ ცილა შეიცავს. და მხოლოდ 176 კილოკალორიაა მასში. ქათმის ბარკალი კიდე უფრო მუქი ფერის ხორცია და გემოც სხვანაირი განსხვავებული და გამოჩნდება. უფრო გემრიელი. ვიდრე ფილეს. არ არის ხო. გემოვნებაზე ხო იცი. აი გემოთიც მოგწონს. კაი, შინაარსით ვიცი რომ ფილე მართლა ყველაზე სუფთაა, ყველაზე უცხიმოა, ყველაზე ჯანსაღია. ხო მომწონს მართლა კი. მე დაგიტოვებ ფილეს, ჩვენ შევთანხმდით. დამიტოვე ფილე. მე ბარკალს თავის ღრტილებიანად ვჭამბაკვნიტავ ყველაფერს. იმიტომ რომ ისინი მეგემრიელება, რაც უფრო კნაწუნაა და კრაწუნაა, ის უფრო მეგემრიელება და ქათმის ფილე დაგიტოვე შენ, იყავი უფრო გამხდარი და უფრო გამოძერწილი. ანუ ქათმის მირთმევის დროს ჩვენ არ ვჩხუბობთ ესე იგი შენ. რა კარგია, ნახე ერთი მე და ლევანს გვექნება გასარკვევი. გასაყოფ. მარჯვენა და მარცხენა ფრთის ამბავი. არა, აუცილებლად ორივე ფრთას შენ დაგითმობ. ლევან კარგი რა მე რა დაგითმევ, კაი კუჭი დაგითმევ, კაი მივხვდი რომ კუჭი უნდა დავთმო, კარგით. ასევე ისიც უნდა ვთქვათ, რომ სხვადასხვა ნაჭერში სხვადასხვა რაოდენობის ცხიმია. დამეთანხმებით იქა რომ სიტყვა ცხიმი სამწუხაროდ ხანდახან ადამიანებს აფრთხობს. თუმცა ქათმის ხორცში არაერთი სასარგებლო ცხიმია. ქათმის ბარკალსა და ფრთებში უფრო მეტი ცხიმია, ყველაზე დიდი რაოდენობით, ვიდრე კერდის ფილეში. ასე კი მე მყარებია ცხიმიანი მონაკვეთი. აღმოჩნდა და გაირკვა. გასაწვალისწინებელი ასევე ის ფაქტიც, კანიანად მიირთმევთ ქათმის ხორცს თუ კანის გარეშე. კანთან ერთად ქათმის ხორცი უფრო ცხიმიანია და დამეთანხმებით იქა უფრო კალორიული. თუ კარგად დაბრაწულია ეს ქათმის კანი, რაჯობია მაგის დაგემონებას, მით უფრო როდესაც კანთან ერთად ხდება ქათმის თერმული დამუშავება, ბევრად უფრო წვნიანი გამოდის და რბილი ხორცი, ვიდრე დაუშვათ კანის გარეშე დამუშავებული. იქ უფრო შრება მართლაც რომ. მართალი. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ შენც და მაყურებელსაც, რომ ცხიმი აუცილებელია
ცხიმში ხსნამი ვიტამინების ასათვისებლად, როგორებიცაა A, D, E და K ვიტამინი. თიკა, შენ ხო გსმენია ქოლინზე. დიახ, კვერცხი შეიცავს ქოლინს და ტვინისთვის არის გადასარევი. თუმცა გეტყვი რომ კვერცხის გარდა რა თქმა უნდა ქოლინს ქათამით შეიცავს. ეს მიკროელემენტი ძალიან მნიშვნელოვანია ტვინის და ჩვენი ნერვული სისტემის გამართულად ფუნქციონირებისათვის. ყველაზე დიდი რაოდენობით აბა შენ თუ იცი რომელ ნაჭერში არის ქოლინი? ლევან მიშველი, ქოლინი იქნება მე და შენ რაც გვიყვარს ფრთებში. დედა რა კარგია. დედა აი, რა, გაიგე. გამეხსიერება მქონია. ლევან, გავგიშდი. ნახე რა კარგია. ფთა 1, ფთა 2. გავგიშდი. აი რა კარგი. აი რეზო ხედავს. ხორცზე მეტად უფრო აი ეს დაბრაწული მონაკვეთები მიიღო. კარგია ქათამი. ხო და ძვირფასებო, ამდენი ვისაუბრეთ ქათამზე, რა თქმა უნდა, ყველას მოგვინდა ქათმის დაგემოვნება. ნოსტი არის გემოვნური თვისებებით ნამდვილად გამორჩეული და ქართულ ნატურალურ ქათამს თავაზობს თავის მომხმარებელს. მინდა გითხრათ, რომ ნოსტეს ქათმის ძირითად საკვებს წარმოადგენს ჩეული ხარისხის siminді. თავისთავად ეს პროდუქტის განსაკუთრებულ გემოს და ხარისხს განაპირობებს. ნოსტეს აქვს 70-ზე მეტი მაღაზია, საფირმო მაღაზია, სხვადასხვა ადგილას, ესე არის თბილისი, რუსთავი, გორი, მცხეთა, კასპი, ოზურგეთი, ქუთაისი და ბათუმი. როგორ გული მწყდება ფოთი რო არ ყოფილა. ნოსტეს პროდუქტების შეძენა ასევე შესაძლებელია ქსელორ სუპერმარკეტებში, კარფურში, ფრესკოში და გუდვილში. და ასევე რა თქმა უნდა, თუ კი სწრაფად გინდათ, რომ ნოსტეს პროდუქტი მოგვიდეს თქვენ სახლში, ამისთვის შეგიძლიათ გამოიყენოთ გლოვოს და ვოლტის სწრაფი მიტანის სერვისი. და ასევე უნდა ვთქვათ ის, რომ საბოლოო ჯამში აღმოჩნდა, რომ ქათმის ყველა ნაჭერი არის ძალიან სასარგებლო, შეიცავს ყველა იმ სასარგებლო ნივთიერებას, რომელზეც ვისაუბრეთ, ეს იქნება ცილა, ეს იქნება ქოლინი, თუ ასე შემდეგ. მთავარია, თქვენი საკვები იქნება დაბალანსებული ნებისმიერ შემთხვევაში, თუ ეს იქნება ქათმის ხორცით, ჯანსაღი და გემრიელი კერძის მოზამზადებლად, მთავარია ქათამი იყოს ნოსტი.